საქართველოს ძალოსანთა ნაკრებმა ევროპის ჩემპიონატზე გამოსვლა წარმატებით დაასრულა. თურქეთის ქალაქ ანტალიაში გამართულ შეჯიბრებაზე ჩვენი ნაკრები სამი სპორტსმენით იყო წარმოდგენილი, რომელთაგან ორმა მედლის მოპოვება შეძლო. 85 კილოგრამწვენით კატეგორიაში რაულ ცირეკიძემ ატაცისა და აკვრის ჯამში 365 კილოგრამი დაძლია და საუკეთესო წოდება არავის დაუთმო. ცირეკიძის ოქროს ირაკლი თურმანიძემ ბრინჯაოს მედალი შემატა. 105 კილოგრამწვენით კატეგორიაში მოასპარეზე ძალოსანმა ჯამური 423 კილო მესამე შედეგია ჩვენამ. საქართველოს ნაკრების მესამე წევრმა აუდა მანაგაძემ ტურნირი მერვეებზე დაასრულა. კონტინენტის პირველობაზე საქართველოს ნაკრების სამკაციანმა შემადგენლობამ საერთო ჩათვლაში მეხუთე ადგილი დაიკავა. საკმაოდ წარმატებული იყო რაულ ცირეკიძის გამოსვლა. ის წლების განმავლობაში, რა თქმა უნდა, ახალგაზრდული ასაკიდან დაწყებული სულ ლიდერი იყო საქართველოში. რა თქმა უნდა, მან თავისი ეს დიდი შრომა და იმის შედეგად მიაღწია მას, რომ ის ევროპის ჩემპიონი გახდა და ის უკვე ოლიმპიურ თამაშებზე ერთ-ერთი ლიდერი ისე წარსდგება, როგორც ერთ-ერთი ლიდერი. რა თქმა უნდა, მინდა მიულოცო კიდევ განსაკუთრებულად ირაკლი თურმანიძეს ნინჯაო.